მოგესალმებით მეგობრებო. ანუ ამ ადგილზე შემოვდივარ, აქ ვიწყებ ნადირობას და მინდოდა აქ ვიდეო ჩამეწერა მისალმების. მანამდე ესეთი სიურპრიზი დახვდა. ეს არის 7 დეკემბერი. დღევანდელ გადაცემას უყურეთ და აუცილებლად დიდ სიამოვნებას მიიღებთ დასაწყისიც. რავი, ესეთი უნდა იყოს ორი წუთის შესულზე. ესეთი შედეგი გვაქვს. აბა, არ გამოვტოვოთ დღევანდელი ჩვენი ნადირობა და არ ინანებთ, ა, დროებით. ნახე აქ. აი, აქეთ რაზე გამოდიხარ? ეს ჩვენი მეოთხე გამოსვლაა წელს. უკვე ავიყვანეთ 7 ქათამი, აქ ეს რაღაც სუნია. ანუ წინა პირველ გამოსვლაზე ზუსტად აი აქ სადაც შემოვედი, აი აქ ავიყვანე ქათამი და ეხა უკვე მისი ნაბუზია უკვე. იმედია ავიყვანთ. აშკარა ნაბუზია. ისევ ორი წუთია რაც შემოვედით რა. ოპა, დუბლი შევასრულე, ყოჩაღ მესი. ყოჩაღ, ეს არის შემოსვლა რა. მიდი ნახე, მოიტანე მესი, მოიტანე. ეს არის შემოსვლა რა. მიდი მოიტანე მესი, მიდი. მიდი რომელი მოიტანოს არ იცის მესი. მიდი, ეს ჩვენი პირველი დუბლია. მიდი ნახე, აბა იქ ნახე. მოდი პირველი აგერ ვნახოთ აგერ რა, აგერ, აგერ, აგერ. მოიტა მაშინ ეგი მოიტანე მესი. ვა! ეს მაგარი დასაწყისი იყო მეგობრებო, ორი წუთია რაც მოიტა მესი, მოიტა. მოიტა, ორი წუთია რაც შემოვედი. მესი ნაბული გაუკეთა ქათამს. დაფრინდა ერთი ავიყვანე და მეორეც ეგრევე აყვა. მოდი მოიტა, მოიტა, აგერ მოიტანე, აგერ, აგერ. ეს არის მეგობრებო, ორი წუთიც არაა რაც დავიწყე ნადირობა და უკვე ორი ქათამი გვყავს. კაი ბიჭი, მესი. ვა, მესი და მოდი მეორეც ნახე, მესი, მიდი ნახე კიდე. კიდე ნახე, აბა ნახე. ნახე. ნახე კოჩი, ნახე. ნახე, აქ არის მეორე მოგდებ, ნახე აქ, ნახე, ნახე. ნახე. ნახე აბა ჩემი ნახე. ნახე, აგერ რა მესი, მესი. აგერ ნახე, აქ არის მესი, აქ არის. აქ არის. აგერ ნახე ა. ნახე აქ, ნახე, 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 ნახე. ნახე აქ არის სადღაც. ნახე. ნახე აბა მესი, ნახე. ნახე სად არის, ნახე. ნახე, ოჩაღ, მესი მოიტა, მესი მოიტა. მოიტა, ორივე მოვიყვან, ავიყვანეთ, მესი მოიტა, მესი მოიტა. მოიტა ჩემი აგერ რა. მოდი. მოდი, ესეც ასეთ დასაწყისს. ასეთ დასაწყისს მართლა არ ველოდი რა. ასეთ დასაწყისს მოდი, მესი, მოდი. ჩვენი პირველი დუბლი წელს. ყოჩა, მესი ორივე იყვანე და როგორი ნაბული გაუკეთე. ყოჩა, მესი. აი ჩვენი ქათამი, მესი ორი ავიყვანე და მესი, კი, კი. მოდი გაკოცე, მოდი. მოდი გაკოცე, მესი. აი ასეთი დასაწყისი გვაქვს მეგობრებო. დუბლი ავიყვანეთ, ა? კაი ბიჭი. დაჯექი? დაჯე მესი, დაჯე. მესი გასწორებუშია ორი ქათამი აქ ერთდროულად რა. ყოჩაღ მესი. ე, ჩემი გიჟი ბიჭი. ესეც დასაწყისი რა მეგობრებო. ორი ქათამი ერთად დაგვიფრინდა და ორივე ავიყვანეთ. აბა თუ მოგეწონებათ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი ოთო ვარხი და არ ინანებთ მეგობრებო, აბა დროებით. გიჟი. მეს ესეც იდეალური ნაბოლი მეს. რაღაც გაურბის. მიდი. მიდი. აბა რა კარგ ამბოზე იყო მესი, მაგრამ ხო არ გაფრინდა ბიჭო ქათამი, ა? ნახე. აი ისევ ნაბულის. ეხლა მაინც არ იქნება. ეს არის ადრენალინი რა. სად ძის? ე ბიჭო, ბლეფი ხო არა მესი ისევ, ა? აი ჩვენი მესიც. ნახე? ეც. ე. აი, სად ძის ქათამი, აი. აი. იდეალური დღის იდეალური გაგრძელება მეს. მოიტანე მესი, მოიტანე. ება სად იჯდა ბიჭო? შანსი არ ქონდა. მაინც მოძებნა იქ მე აქეთ ყოფილა ქათამი გამოსული რა. იდეალური ხარ მესი, იქ არის მესი, ეგერ ნახე აქ რა. ეგერ ნახე მესი არ უნახია მესი. სად დავარტყამ რა, მოძებნის მესი აუცილებლად. მესი, აქ ნახე მესი, აქ რა, აქ. ნახე, ნახე, ნახე. ნახე. ნახე იქ, ნახე, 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 ეგერ ნახე, ეგ. ნახე. ნახე, უკეთესონია სადღაც იქ. ნახე. აი მე აქ. ყოჩა, ჩემი სიხარული. ჩემი სიხარულები. სად იჯდა ბიჭო ქათამისა ერთად გამოაშტერა რა. გამოაშტერა ქათამი, გამოაშტერა. ჩემი გიგი ბიჭია. აუ იდეალური ხარ მესი. იქ ნაბური გაუკეთა და იქ არ იყო ქათამი, აქეთ იყო ალბათ გამოქცეული და აქედან მოუარა და ანუ დავაფიქსირე სად იჯდა ქათამი, ნახე როგორ აპირებდა უკვე ამბობდა წამოდგომას. კაი ბიჭი ხარ. ისეც დღე მესამე ავიყვანეთ უკვე. კაი ბიჭი, მესიც თუ მოგეწონება ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და არ იმენით. კაი, წამ. წამომის. ეს აშკარა ქათამი. ყოჩა. ყოჩა, მეორე მაინც მომიწია გასვლა. მიდი მოიჭა, მიდი. მიდი ეგერა მოიჭა, მიდი. 4-დან 4 ავიყვანე დღეს. აგერ ნახე, იმედია მეორეს არ ამიფრენეს, სწორედ თოფი დავტოვე. იქ უნდა დავისვენოთ, ა? არ გინახია ხო? აგერ რა. ნახე აგერ რა. არა, არ უნახია რა ჩამოარდნის ადგილი. სადღაც აქ არის ქათამი. ნახე მან, ნახე, ნახე. ეს რა იყო ბიჭო? მოდი აქ, მოდი ბიჭო, მოდი აქ. აგერა, მოდი აქ დავისვენოთ, მოდი. რას ქვია, ჩამოვარდა კაცო. ნახე ბიჭო, აქ მეორე ხო არ იყო ბიჭო. მოკლედ მეგობრებო. დავისვენე სპეციალურად 20 წუთი. ნახავდით უკვე კაცს, რომ ქათამი ნაბური დააფრინა მესიმ. ჩამოვაგდე, მივედი ასაყვანად და უბრალოდ ღობე მქონდა გადმოსასვლელი. რა 100%-ია ჩავთვალე, იმიტომ რომ ქათამი ჩამოვარდა აქ. ჩამოვარდა ქათამი. არა რა, აქ რო იყოს აუცილებლად იტოვებდა მესი და ეხა დავალ იმის მიმართულებით, საიდანაც ქათამი გაფრინდა რა. ნახე კარგად ა. აი, ის ქათამია მესი. აი ეს ქათამია ის, ნუ კიდე რამდენი აწია იმ. ნახე აბა ეს მე რო ჩამოვარდა მესი, მაინც ავიყვანე ის ქათამი. 4-დან 4, ნახე აბა. აგდევს მესი, აგი რა. ნახე იქ. ბიჭო, რა იყო ესეთი დაჭრა, ნახე. ნახე აბა, ნახე, ნახე. ეს ქათამი მაინც არ გავუშვით. ნახე. არ თქვა ხა კიდე აფრინდებაო, თორე გავგიჟდები. ე, დაიჭირე. დაიჭირე, მოიტან, წამ. კიდე დაიჭრა ბიჭო. აგი მესია. აგი. აი მაინც დადის. აი იქით. იქიდან მოიტანა და გამომართვე ახლა მესის ჩემს მეოთხე დღის ქათამს, ანუ ამ ქათამს ვერ გავუშვებდი, იმიტომ რომ ჩამოვარდა. ავი აბა. ჩამოვარდენი ქათამი. გაფრინდა რა. მე კიდე დაჭრილი ვარ ბიჭო. რა ხარ ესეთი შენა? აგი მესი. ე? მესი. ჩემი მეოთხე დღის ქათამი. მე როგორც ნახე ისე ქათამი ჩამოვარდა ვიდეოშიც ჩანს, მაგრამ აქ ვიყავი, აქ არაფერი არ იყო მაშინ. ეხლა მესი შევიდა და ისე არაფერი გამოსული ქათამი, რა ვიცი, გამოსულა ერთი 150 მეტრი მაინცაა გამოსული და აქ იყო დამალული რა, დაახლოებით მაინც ვიცოდით სად უნდა ყოფილიყო ქათამი. ერთი ქათამი კიდე, ანუ ანუ ჩემი ბრალიც იყო, თოფი დავტოვე. ანუ 100%-იანი ჩავთვალე და ქათამი აფრინდა და მეორეც ააფრინა მაგ დროს. მესი მოღონდ ის ცოტა შორს იყო და იმის გასვლა, იმაზე გასვლას ვერ განვახორციელებდი. ანუ ვიცი დაახლოებით ის ქათამი სად ძის და იმასთანაც მივალთ აუცილებლად. აი ნაბუძ. რაღაც აქ ძის. ნახე. ნახე აბა მოდი, მოდი. ნახე. მიდი. მიდი. რა იყო ბიჭო, ისევ გადაფრინდა. მე გავაგრძელებთ. ამ მიმართულებით სიალოლა. შეიძლება ერთხელ მაინც მოგვიწიოს რა, სამჯერ ააფრინა უკვე ეს ქათამი მე. ჩემი ვარაუდით აქ უნდა იყოს. ყოჩაღ მესი! ყოჩაღ! მიდი აბა! აი მეხუთეც ავიყვანე, ანუ აგერ დამჯდარა რა. ყოჩაღ მესი, აუ შემთხვევით რაღაც ხმას გავიგე და მოbrunდი და ქათამი მოფრინავდა უკვე. აი იპოვა რა, რობერტ, სად წავიდოდა ქათამი, სად ეძებდი მესი ბიჭო? სად ეძებდი მესი? გამიკვირდა რა ქათამი, ჩამოვარდნილი ქათამი ვერ იპოვა მესი და აგერდებს იმენა ჯიმი გიჟი ბიჭო. აი კაი ქათამია, ა? ესეც ავი მეხუთე მეგობრებო დღეს 7 დეკემბერია და აგერ მეხუთე დღის ქათამი ავიყვანეთ მე და მესი. 4 ნაბურითაა აყვანილი, იმას ნახავთ აუცილებლად. ანუ გადმოადგილდებოდა ეს ქათამი ერთი მაშინაც სამჯერ და სავარაუდოდ ის და ისი და გადმოფრინდა. ისე ვაპირებდა გაქცევას და დავინახე და ანუ ცოტა რთული გასწვრივ ავიყვანე რა. მოკლედ მეგობრებო, მოვჩით დღეს მე და მესი ნადირობას. ანუ ლიმიტი ვერ შევასრულეთ, ავიყვანეთ 5 ქათამი. რაღაცნაირად გადავწყვიტეთ, გამოსულიყავი სახლისკენ. იქით არ გავაგრძელე კიდე ნადირობა. წამოვედი სახლში, მესი ეგ ისვენებს მელოდება. წავალ სახლში, დავისვენებთ. მომემზადები შემდეგი ნადირობისთვის. დღეს კი ასეთი დღეს ქათამები მოვიპოვეთ მე და მესი. დღევანდელი დღე დავამთავრეთ აი ასეთი 5 ტყის ქათმით რა. ვისაც მოეწონება ჩვენი ვიდეოები, აი მესი სად ისვენებს. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ასეთ ლამაზ და კარგ კადრებს პირდებით მესისთან ერთად. ასე რომ არ გამოტოვოთ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ YouTube არხი და არ ინანეთ. აბა, ყველას წარმატებულ და უსაფრთხო ნადირობას გისურვებთ მეგობრებო.